დღეს საპატიმრო ქართული ოცნების კიდევ ერთმა წევრმა დატოვა ზაზა ადუაშვილმა ხაშურის წინასწარი დაკავების იზოლატორში 15 დღიანი პატიმრობა მოიხადა. კოალიციის წევრი 13 ივლისს დააკავეს მას ბრალად კარალეთის დევნილთა დასახლებაში წვრილმანი ხულიგნობა ედეებოდა. 12 ივლისს ქართული ოცნებისა და ხელისუფლების მხარდამჭერების დაპირისპირებას კოალიციის 10-მდე წევრი დაშავდა. სასამართლომ ქართული ოცნების 3 და ნაციონალური მოძრობის 2 წევრს ადმინისტრაციული პატიმრობა მიუსაჯა. ჩვენი აქტივისტები, რომლებიც აი ამ დღეებში იყვნენ დაკავებული და 15 დღე ჰქონდათ მისჯილები, უშენ ორი ადამიანი წამოვიდა კახეთის იზოლატორში, იყვნენ ისინი მოთავსებული, დღეს უკვე ხაშურის იზოლატორიდან გამოვიდა ზაზა ადუაშვილი. ადგილზე პირობებს მე ნამდვილად ცოდოს ვერ ვიტყვი, ნორმალურად თვითონ შიგნით მომსახურებ ბიჭებს ძალიან ჩვეულებრივად, ან ისეთ კარგად მეცეულნი. რაც შეეხება თვითონ პროცესს დაწყებული და გადასული მე სასამართლოზე, ყველაფერი იყო სიყალბე.